ის ჯულის დასაცავად თავგანებით მიბრძოლებ. არამც თუ ეშმაკის ურის ქვიმდელათა, არამედ თვით ეშმაკებსაც ადვილად დავამარცხებ. და ერთ რას მეგირჩევ, რაც ჩვენი ბატიოსნებისა და სარგებლობისათვის კარგი იქნება. ჩვენ ყველამ ხელებისთვისკენ ამყრობით ძლიერ ღმერთს აღთქმა მივცევ, რომ მისი სიყვარულისათვის ამ ბრძოლის ველზე დავიხოცებით და არ გავიქცევით.
ცამ ვერი მოგვიახლოვდება ჩვენზე იერიშის მოსატანა მწკიცე გული დაუნდობლად შეუდიოთ